მეგობრებო, მოგესალმებით, დღეს მე ვითამაშებ იმას Dead Tiger 2-ს. ასე რომ, მოდი ვნახოთ. ესე იწყება ახლა პირველად რო ამ თამაში, ამას თავი დამაგეტყვით. ნუ არ ვიცი რა ხდება და მოდი ვნახოთ. იმედი მაქვს კარგი თამაში იქნება და მომეწონება. მოდით ვნახოთ. დაველოდოთ. აბა სადღაც შევდივართ ეხა მგონი. ოპა. თვითმფრინავები მიფრინავენ იმენა. მგონი ერთ-ერთ თვითმფრინავში მეც გავიჩითები? არა. ქვემოთ. All right, let's roll. ოპა, წავიდა. რა, ანუ, ესე შემოტრიალება აქ. ო, ესე სიარული. დავაი. ნუ ჩვეულებრივად როგორც არის ხოლმე სხვა თამაშები. ეს ვინ არის? ვაპატიეთ თუ წაგიკითხეთ ეს? Okay. მოდით, აქ ეხა გვიჩვენებს რომ აქეთ დავიდეთ. ეს ამას შეხედეთ იმენა. ეგ არის რაღაც ობიექტზე მივედი. რაღაცას მიწერს. სად უნდა წავიდე ახლა? აი, ეს ახლა მოკლა მე? აბა დარტყმა, დავაი. ცქარ. ვაიმე ეს რა არის? ის რა მხელა, ხო არ ღატა? ეს როგორ უნდა მოვკლა? რა მხელა, რამე ისეთი იქნება მგონი აქ, რომ ან მუხა ან რამე წესიერი იარაღი მაინც იყოს, რომ მოვკლოთ, თორე შანსი არ მაქვს ამით ვერ ვაიმე შენი აქ რა აუ თავიდან უნდა ავიდე. აუ აქ უნდა ავიდე? არა, აი აქეთ უნდა წახვიდეო. ეგა. წავიდეთ, აბა ვნახოთ რა ხდება. აი აქ მივედით, მეგობრებო და აქ ვნახოთ. ეგა აქ მივედით. აა, შევასრულეთ. მგონი იმას უნდა გამოქცეულიყავით მარტო და ამან გაგვეკლა. კარგი. გამოვიდეთ ახლა. უნდა გავიაროთ ხოლმე რა, გარკვეული გზა. წავიდეთ აქ რაღაც არის. ვაიმე რა. ხო არ ღატა. ეს კარი თითო თავზე დგება. როლი ხო არ არის აქ საერთოდ? აი იქეთ არის, მოდი აბა. დავაი, ახლა უნდა დავერიო სულ ყველას. აბა პისტოლეტი მოდის აი. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, ოპა. მიდი გადაყვანე. ბახ. ეგა დავხოცე სულ ყველა. ეს ვინ არის? Great. I've been stuck here for ages. All right, let's roll. უნდა გადმოვძვრე აქ ახლა. Follow me. I know a shortcut. გამომყევიო. Okay. კარგი, კაი, გავყვეთ, მოდი. და აქ რა ხდება ახლა? არა, შენი მოკვდი. ესენი საიდან გაიძვრნენ? 1 2 3 4. ამას რა რატო არ ვუტან? აა, ესაც ასე უნდა მოვ. ობა. ბამ. ეს ჩემია. აი ეგ. Damn, it's closed. აუ, გადაკეტილია, მაგრამ ეს როგორ No გავაკეთე? problem. რაღაცა შვება. Get ready for some trouble. ოპა, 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 აქ არიან. ბიჭო, მოიხედე უკან. უკან მოიხედე თქვა. ესენი, ახლა შეიძლება მომკლავენ. მაგრამ ჯერჯერობით კარგად ხოცავ. გააღე ესა. არა, ჯერ არ გავუყიდე. შენ სად არის? ეგა. All right, let's go. ეგა. აქ უნდა ავიდეთ ახლა. აქ რაღაც ხდება. ობა, შევასრულეთ ეს მისიაც. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. Continue. ასევე შეგახსენებთ, რომ ძალიან ხშირად გამოდის ჩემ არხზე ვიდეოები. და ანუ გააქტიურეთ არისხი და კი რომ არ გამოგრჩეთ არც ერთი ვიდეო. აქ რა მოხდება ეხლა? არ რა? ხო არ ღადაობ, ამას უნდა ვუსრულო ახლა? უშევნად ეს შეგიგდო ტყვია შენ ნუბო შენი. Okay, let's take it to the right. მოდი ვაიმე შენი. მალე გაიფიცი. არა, ანუ დაკუჟვა როგორ უნდა? აქედან გადავალ. წამო, ოი შენი ჩამოვარდი. სად უნდა წავიდე ვერ გამიგია. ამას რო ვესროლო, ვერ ვესროლ. აუ მკლავს. ოპა. აი აქ ზომბები უნდა. ტყვიები არ მაქვს? ა მაქვს ტყვიები. ა მოდი ამით მოკლავ. თორე არ მაქვს ბომი. ნახოთ აბა, ოპა. ეგაა. ვაიმე. რატო ამარხეთ ეგრე? ეგ ეს მოვყავით. კარგით. მოდი აქაც ავიდეთ და რა ხდება? ო, რამდენი სამნი არიან. დავა ერთ თოში ჩავარტყე მოკალ ეგა. მოდი ამაზე ჩავარტყე. უკანაც არის მგონი. ეგა. ოკეი. დავაი. აიღე, აიღე. ეგა, всё. სავსე არის, მithარ. ეგ არის ძალიან კარგი, გავაცალეთ სახლი. ახდენ ზომბებს და მოდით ახლა წავიდეთ, ზემოთ ავიდეთ. მოდი ხმებს ჩავუწევ, თორე მერე ძალიან ისმის ხოლმე ვიდეოში და თამაშის ხმები. ოპა. ოპა, ტყვიები დაყარა ამან, კარგია. ოთხი ტყვია დააგდო. მოდი, მგონი შევასრულეთ. არა, ბოლომდე არ შესრულებულა მაინც. დავაი, ისევ ქვემოთ ჩადიო და ვაიმე, აქ ზომბი არის. დავაი, შევედით და ეს ვინ არის ახლა? ტრუპია. რაღაც გასაღები ავიღეთ. მოდი ახლა მოვიღოთ და სადმე წავიდეთ. დავაი, აბა, აქ შევიდეთ. მერე ზემოთ ავიდეთ, მოდი, ჯობია ამით მოვკლათ. აი, აი, ესე და ჰედშოტები. კარგი, მეგობრებო, ეხლა მოდით, აბა აქ ვნახოთ. აი, აი, ერთი ზომბი იქით არის, მოდი, აქედან მე რომ მოვარტყ. ეს ზომბი არ არის. ზომბი მეგონა. ეს ის ტიპია. ეს არ გამოგვრჩეს. ამას გონია რომ იქ ვართ. ხო არ ღადაობ. ეხა ამას გონია რომ იქ ვართ. და გვინახა. შენი დე. ოპა, გვაცილა. ძალიან კაი. ძალიან კარგია ღმერთს ვუქცა და ეგაა. ნუ გეტყვით რომ ჩემ არხზე იხილავთ აი სხვადასხვა თამაშებს რა, ანუ ძალიან კარგი არხი გამოვა რა და აი გირჩევთ რომ გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რადგანაც ძალიან ბევრი ვიდეო გამოდის დღეში. დღეში მინიმუმ ხუთი არა, მაგრამ სამი ვიდეო მაინც გამოდის. ხო და ეს ძალიან ბევრია ჩემი აზრით და ანუ ესეთი აქტიურობით არც ერთი იუთუბერი არ იღებს მგონი. და გთხოვთ დამიფასეთ შრომა და დაალაიქეთ ვიდეოები და გამოიწერეთ არხი. ჯერ 6 გამომწერი მყავს და მინდა რომ მალე ავიდე 10-ზე. ოპა, რა ხარ აქ ხოცავენ ყველა ვიღაცე ზომბებს. ოპა. აქ ჩვენ სად ვართ ეხლა? ვნახოთ აბა. აი აქ ვართ ჩვენ, ეს ვარსკვლავი როა. მოდი, შევიდეთ აქ. შემდეგ მისიაზე წავიდეთ, 플ეის დავაწვეთ და წავედით. ეგა. მოკლედ შევდივართ ეხლა. შევდივართ. ეგა, აბა ვიღაცეები არიან ეხლა. აქ ეს შევიდა. ზომბი გააძრობს გონი სახეს ეხლა ამას. სად გარბიხარ ძმო? ოპა, ოპა, ზომბები. ზომბები. ავახიეთ სახეები ყველას. ეხლა არ მინდა ამათი ხოცვა. პირდაპირ უნდა გავეკიდო მაგრამ გზაზე მხვდებიან სულ და რა გავაკეთო. ეს ეხლა ქვემოთ ჩავიდა, ხო? კი, ქვემოთ ჩავიდა. აი, ეს არის. ეს უნდა მოვკლა? თუ რა უნდა ვქნა ამას? ეს უნდა გადავარდნო. ამას რატო არ ურტავენ ეს ზომბები? მე ღადავები? დავაი, ჰა, ეგ. აუ, ეს ყველას დავუხრიტე სახლები. კაი, სად წავიდა ეხა ის? აქეთ არ აქ ვერ გადავიდოდა. კარგი, აქ ზომბები არ შემომივარდნენ ეხა. რა უნდა გავაკეთო? მგონი უკან უნდა წავიდე, კი, უკან უნდა წავიდე. მოდი ესენი დავხოცოთ. გასართობი თამაშია, ანუ ძალიან კარგი თამაშია და მოდით აქ მივიდეთ. ოპა, რაღაცა შევასრულეთ. ეხლა ისე უკან უნდა წავიდეთ და მგონი ის ღიაა უკვე. აა ეს რა ვქენი ახლა? HP მოვიმატე შემთხვევით. და მეჭირა ეგ გვერდზე და არა, ოპა, ეს უკვე გაღებულია, ეს გაიქცეოდა კარგა. საით წავიდე ახლა? აქეთ უნდა წავიდე. იქეთ არაფერი არ არის. ეხლა ეს ვინ არის? ეგრე ხო გჭამენ ზომბები, რას გარბოდი, იზი. კარგით, ეხლა მოდი ამაზე გადავცვალოთ. აქ როგორ მე უნდა გავიდე? აი იქიდან უნდა გავიდე. კარგით, მეგობრებო, მოდი აი აქეთ წავიდეთ. ოპა, ზომბები. კაი, ეს ერთი, ეს ორი, ეს სამი. ეგაა. ეს ერთი, ეს ორი, ეს ერთი, ეს ორი. არა, არა. მალე, ოპა, მოიღე. ეგაა, დავხრიტე სულ ყველა. ეგა, ტყვიებიც მომცა, ექვსი ცალი. ეხლა სად არიან? აი, მოდი, აქეთ უნდა წავიდეთ. ეხლა და აქ არიან ზომბები, რომლებმაც ტყვიები დააგდეს ეხლა. და ძალიან კარგია. აი, მგონი, აი აქედან უნდა ჩავხოცო ეხლა მან. აი, ოპა, ოპა, ეს ის გოგოა, ხო? კარგია. ის დიდი ვიღაცა სად არის? არ ვიცი. აა, მაშინ ხო გამოვეპარეთ იმას, მგონი ეხლა სხვა ადგილზე ვართ. სხვა ქვეყანაში. თუ რაღაც ეგრე რავი. კარგით მეგობრებო. ეხლა ავიღოთ ეს რივორდები. ნუ დროის გასაყვანად ძალიან მაგარი თამაში არის და აქ რაღაც თოფები არის. ოკეი. ახალი თოფი გავაძრეთ და გამოვიდეთ, დავაყენოთ და ოკეი. Username-ი მოდი დავიწეროთ ილია. მეტი, აუ, ეგეთი პატარა შემიძლია რა, არ რო დავიწერო. მაშინ ილო. აუ, მეტი აღარ შეიძლება? კაი. მოდი მეწეროს ილია, ილია. დასრულდა. კარგით, ეხლა რას უნდა დავაწვე? მოდი გამოსვლას დავაწვეთ. არა, არ გამოდის? აბა რას, მგონი ცოტა ანუ, კიდე შემიძლია, აი. ეხლა უკვე შემიძლია. მაგრამ ეხლა დავწერ. გამოტოვება არ შემიძლია, აჰა. ილია პროგრამერ, მაგრამ მოდი ილია ილია გამერ ყ ტ ანუ YT. ა დიდი ასოთიც არ შეიძლება. ნე. შექმნა ჩვენი პასპორტიო. აი ნებისმიერი რამ ჩავწეროთ 1 2 3 4 5. დავაი. ეხლაც გავიმეოროთ. 1 2 3 4 5. Next. Enter your email. No, thank you. და ეგ რაღაც რეგისტრაციაში მოგვცა რაღაც back-ს დავაწვეთ. არა, აქ news რას მიჩვენებს, ანუ ახალ, აი ესა ხო. დავაი გამოვიდეთ და მოდი ახლა მისიები სად არის? ანუ აი world-ში უნდა შევიდეთ და აქ ახალ მისიას უნდა დავაწვეთ. ეს მისია შევასრულოთ, რა პრობლემაა? იზიზე შევასრულებთ. მგონი. არ ვიცი, ნელ-ნელა, ოპა, ახალი თოფი მაქვს, ე? ახალი თოფი კი არა, ეს ხო ვიყიდე. ხო და ძალიან მაგარია. ოპა. ო, ეს ძალიან ძლიერია. დავაი. მაგრამ ეს ახლო და ამ ორ დარტყმაში კლავს და აი, ოპა, ოპა, აი ესე, ოპა, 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 ოპა. ეგრე. ოპა. ერთი. და აი ესე შეგიძლიათ მოკლათ მონსტრები. თუ იარაღი არ გექნებათ, ოპა. ნუ იარაღი ყოველ შემთხვევაში გექნებათ, მაგრამ რა ვიცი, ამით, აი, easy, ერთი, ორი. აი ეგრე. მოდი ამაზე გადავცვალოთ. და ეხლა აი ესე დავაყაროთ ამათ. ამ მგონი ტყვიები მაქვს ხო კიდე. დავაი ავიღეთ. ოპა, ტყვიები დაყარეს და ფული. ფული კაია, მჭირდება ხოლმე. ახალი იარაღების ყიდვაში. ეხლა რა უნდა გავაკეთო? მგონი აქ უნდა ჩავიდე, ხო? არა, აქეთ არ შემიძლია წასვლა. მოდი რაღაც უნდა ვნახო უკან. აი იქ რაღაც ანათებს. ორ წამს. აი, ამის აფეთქება? აი ეს აფეთქდება მე მგონი. თუ არა? არა, რაღაცა არის, რავი. ესენი რეებია, წეღან არ იყო მგონი, ხო? აი მიჩვენებს საით უნდა წავიდე. იქითო და იქით გასვლა არ შემიძლია. რა უნდა გავაკეთო, არ ვიცი. დავაი. ოპა, აი ხა აქეთო. აი აქ უნდა გადავსულიყავი. ეხლა უნდა შევიდეთ აქ. და ოპა, რაღაცა არის, ეგაა. ოპა, ეხლა აქ რაღაც უნდა გავაკეთოთ. აი ეს, როგორ უნდა გავიდე აქ? აი გამიგია, კაი. არა უშავ რა. მოდი აქ ვნახოთ. მოვედით აქამდე და ეს ჩაირაზა. ვეღარ გავალთ აქ. მოდი აი აქ არის ეს მწვანე, აქ მივიდეთ. ძალიან კარგი. ოპა, ეს ტყვიების ის არის. ვსო, ეგაა ტყვიები შევივსებ. ბოლომდე. აქ ვერ გავალთ, ეს არ გაღებულა. აი, აქეთ შეგვიძლია გასვლა ეხლა. ოპა. მოდით ისევ ავივსოთ ტყვიები. ნუ აქ როცა გამიხარჯება ტყვიები, მოვალ და ავივსებ. ან და ზომბები მაინც ყრიან და. დავაი. იქით ხო არ უნდა გადავიდე? ის რა არის? ეხლა რა მოვკალი ვერც დავინახე. რამდენი ფული მომცა? 160 დოლარი მომცა საღოლო. კარგი. მოდი აქ. სადმე? აი იქით არის. ეს მწვანე. მგონი ეს დასასრულია მისი ის. ოპა. თუ არ არის, არა, არ არის. ოპ, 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 ეს ზომბია ეხა? არა, ზომბი არ არის. მომეჩვენა. რა გინდა? რაღაცებს ლაპარაკობს, მაგრამ ეს მე არ მაინტერესებს. მოდი გავეკიდოთ, გავყვეთ. ეხა ესენი? მოკლავს ამათ. მიდი, მიდი, მოკალი, მე არ დავიღლები. ან და დავიღლები. <laughs> კაი, არა უშავ რა. ოპა, რამდენი ფულს მაძლევს? 303 დოლარამდე ავედი ერთი მისიით. ძალიან კარგია. მოდი ამას გავყვეთ ეხლა. ეხლა აქ რა დაინახა? არაფერი, პროსტა გაჩერდა. ნაის. გარეთ გამოვედით ისე. ოპა, ეს უნდა მოვკლათ. დავაი. შენ რო არ იწუხებ ძმაო თავს, მე რო ვკლავ ყველას. ეგრე რა პონტია? ჰა, ვერ გამიგია ერთი. კაი, სადა ხარ ეხა? მოდი. დავაი, დავაყაროთ ესენი, მოკლათ. ეგა, ეგა, ეგა. ო, მგონი ტყვიები აღარ მაქვს. მაქვს კიდე. აი აქ ყრია კიდე ბევრია. სად მიდიხარ, ძმაო? მითხარი პირდაპირ და შენზე სწრაფად წავალ. გეთქვა ძმაო, აქეთ რომ მოდივარ. აგე, იქ არის რაღაც. ოპა, აი ეგრე. ამანაც ფული დააგდო. ნაის, ძალიან კარგია. ოპა, უკვე 428 დოლარი. ეს უნდა მოვიდეს უკვე. რა? ის ტიპი სად არის? მე და ეგ წეღან აი ეგ ვიყავით და ეხლა რას აკეთებს? მეთამაშება რამეს თუ დამალობანას მეთამაშება თუ ვერ გამიგია რა. ეს უნდა მივიდეს მგონი, აი აქ. ეგა. ძალიან კარგი, მივედით და რაღაცებს ეძახით და მისია შევასრულეთ. მოდი ერთი მისიაც შევასრულოთ. ძალიან კარგი იქნება და უკვე 668 დოლარი მოგვცა და მოდი ეხლა ვნახავ ახალი იარაღის ყიდვა შემიძლია თუ არა. Let's go shopping. წავა? არა, ეს არ მინდა კაცო, ეს არ მინდა. Back. გამოდი. აი თოფები იქით არის. Claim reward. მოდი, აი აქ უნდა შევიდე და ვნახავ. ოკეი. ვნახოთ აბა. ეს აქ პისტოლეტი მეც მაქვს ძმო. ანუ ამას ეს არ ყიდის ეხა თოფებს, აი ესე. მეგონა თოფებს ყიდიდა და ეს აი ეს მედიკამენტებს ყიდის. ესაც აბა ის მგონი ეს ახლა გაიხსნა. ეს ლიმონკებს. კარგი, მოდი აღარ გვინდა, მოდი აქ დავასრულებ ვიდეოს. იმედი მაქვს მოგეწონათ და დაალაიქებთ და მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.